მოგესალმებით. დღეს მინდა ველაპარაკო ძალიან ცნობილ ქართველ ფოტოგრაფზე, გურამ თიკანაძეზე, რომელიც იყო მინდა გითხრათ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ქართულ ფოტოგრაფიაში. ის 32 წელს დაიბადა, 1932 წელს დაიბადა. თვარსდები თბილისში არ დაიბადა და მერე თბილისში გადმოვიდნენ, როცა ის პატარა იყო. და მოგეხსენებათ, რომ მისი ალბათ ბავშობა და მერე ახალგაზრდობა რართულ პერიოდს ემთხვევა. როცა 51 წელს ომი იწყება, 55 წელს თავდება ეს ომი და ის იყო ძალიან რთული პერიოდი. და მერე იწყება, მერე ხდება ქვეყნის აღშენებლობა, რაღაცნაირად დანგრეული ქვეყნის აღშენება უნდა დაწყებულიყო. ქართული ფოტოგრაფია არსებობდა საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდის ჩათვლით, შეიძლება ასე დავარქვათ, სადაც იყვნენ ფოტოგრაფები, რომლებიც თავისუფლად მუშაობდნენ და თავის საქმეს აკეთებდნენ. მერე მოვიდა საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირში ფოტოგრაფია გახდა იდეოლოგიური ხელსაწყო, ამიტომ იქ იკარგება, შეიძლება ითქვას, ავტორი, ფოტოგრაფი ავტორი, იმიტომ რომ ყველაფერი რაღაც დონეზე ექვემდებარებოდა რაღაც იდეოლოგიას. და ამ დროს ჩნდება გურამ თიკანაძე. იგი ახალგაზრდობ პატარაობიდან ეტყობა ინტერესდება ფოტოგრაფიით და როგორც მის ინტერნეტში, მის ბიოგრაფიაში წერია, იწყებს ფოტოგრაფიის სწავლას, მაშინ პიონერთა სასახლე ერქვა, თუ პიონერთა და ახალგაზრდობის სასახლე თუ რაღაცნაირად, და სადაც იყო ფოტოწერა, და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. სკოლები არ არსებობდა, ფოტოგრაფიული სკოლები, და არსებობდა აი ამ პიონერთა სასახლეში არსებობდა წრე ფოტოგრაფიის. ეხაც არსებობს ეს წრე, მინდა გითხრა, და ეხა მის გურამ თიკანაძის სახელს ატარებს. აქ სწავლობს ის ფოტოგრაფიას და მერე როგორც ირკვევა უნივერსიტეტში აბარებს გეოლოგიის ფაკულტეტზე და ის არის პროფესიით გეოლოგი, არის ფოტოგრაფი თავისი სულით და არის ალპინისტი, დიდი ალპინისტი, როგორც ასევე მის ბიოგრაფიაში წერია. და ეს სამი პროფესია არის ძალიან მნიშვნელოვანი სინთეზი, შეიძლება ასე ითქვას, და ეს განაპირობებს მის განსხვავებულობასაც, შეიძლება ესე ვთქვათ. ეს ძალიან უცნაურია, რომ იმის გამო, რომ წეგანაც აღნიშნა, რომ რაღაც კონკრეტული სკოლები, ფოტოგრაფიული სკოლები არ არსებობდა, როგორც წესი ფოტოგრაფები ხდებოდნენ ხოლმე ისეთი პროფესიის მატარებლები, რომლებიც ბუნებასთან იყო დაკავშირებული, და გეოლოგიაც ესეთი პროფესია მოგეხსენებათ და ალპინიზმიც ეგეთი პროფესია, რომ შენ მოითხოვს ადამიანის ყოფნას რაღაცა გარემოში, და ფოტოგრაფია, რა თქმა უნდა, არის კარგი საშუალება, რომ ეს გარემო, სადაც შენ იმყოფები, დააფიქსირო. და ის ხდება ფოტოგრაფი. ერთ-ერთ ჩანაწერში მე მგონი თვითონაც ვერ გაურკვევია, რომ რა უნდა დაირქვას, გეოლოგი, ფოტოგრაფი თუ ალპინისტი, რა არის მთავარი მის ყოფაში. და ის როცა ფოტოგრაფი ხდება, ანუ ალბათ როცა ფოტოგრაფად გრძნობს თავს უკვე ფოტოგრაფად, ეს უკვე ომის გადასულია, ეს არის 57-58 წელი, რომელიც ეს პერიოდი ემთხვევა, სტალინი უკვე აღარ არის ცოცხალი, ისეთი რკინის მარწუხები აღარ არის, თუმცა ამ პერიოდში ფოტოგრაფია ისევ იდეოლოგიური დატვირთვის მატარებელია, და გურამ თიკანაძე არის ავტორი, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცნაირად აუაროს გვერდი ამ იდეოლოგიას და გააკეთოს ისეთი ფოტოგრაფია, რომელშიც ეს იდეოლოგია ვერ შეედავება, ასე ვთქვათ, და იწყებს, ასე ბოჭკალებში ვიტყოდი, ლამაზი ფოტოგრაფიის კეთებას, შეიძლება ესე ითქვას, და იწყებს ბუნების გადაღებას, იწყებს ადამიანების გადაღებას და ცდილობს, რომ სურათი იყოს რაღაცნაირი ჰარმონიული, კომპოზიციურად, ფერის თვალსაზრისით, ეგეც უკვე საინტერესოა, რომ ეს ავტორი გვევლინება, მაშინ შავ-თეთრი ფოტოგრაფია იყო, ტექნიკური თვალსაზრისით ძალიან რთული იყო ხარისხიანი ფერადი ფოტოს გადაღება, და ეს არის ავტორი, რომელიც ფერში
იწყებს მუშაობას და ეს არის გამოსავალი. ეს არის გამოსავალი, რომ აკე არაკეთო ის, რასაც გავალებენ და რომელიც არ მოგწონს და აკეთო ისეთი რამე, რასაც ვერ შემოგედავებიან. იგივე პერიოდში 58 წელს ის იწყებს ჟურნალ დროშაში მუშაობას როგორც ფოტოგრაფი და ფოტოგრაფისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა შენ რომელიღაც პერიოდიკაში მუშაობ, მითუმეტეს ისეთ პერიოდიკაში, რომელიც ილუსტრაციაზეა დამყარებული, დროშა იყო ჟურნალი, დაახლოებით აგანიოკის, ეგეთი რუსული ჟურნალი არსებობდა აგანიოკი და მე მგონი ამერიკული ჟურნალი იყო Times-ი თუ რა, Times-ი მე მგონი და Life-ი, ილუსტრირებული ჟურნალი იყო, რეალურად ფოტოგრაფიაზე იყო დამყარებული და ხდება ამ ჟურნალის ფოტოკორესპონდენტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა შენ გეძლევა საშუალება რომ შენი ნამუშევრები გამოაქვეყნო, გააკეთო ნამუშევრები, ბევრი დავალება გაქვს და კამერა გაქვს და საშუალება გაქვს და მე გაქვს ადგილი, სადაც ამას ყველაფერს ბეჭდავ და ვიღაცას აჩვენებ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც გურამ თიკანაძემ შეძლო ქართული ფოტოგრაფიისთვის, არის ის, რომ მან მოახერხა და მან შეძლო საკუთარი თავის პრეზენტირება, ასე ვთქვათ. ეს შეიძლება მოგეშონათ, რომ ძალიან ახალი სიტყვაა და შეიძლება არავინ არ ფიქრობდა მაშინ ესე კონკრეტულად ამაზე, მაგრამ ფაქტია, რომ მან მოახერხა, რომ საკუთარი ფოტოები გააგზავნა სხვადასხვა ქვეყნების გამოფენებზე, სხვადასხვა კონკურსებზე და ძალიან ხშირად ის იმარჯვებდა. თუ არ ვცდები, 98-ში თუ 99-ში ვენაში რაღაც ახალგაზრდულ ფესტივალზე პრიზი მიიღო, მე იტალიაში მიიღო და ეს ძალიან რთული იყო მაშინდელ საბჭოთა კავშირში, იმიტომ რომ სოციალისტური ქვეყნები კიდე მოსული ამბავი იყო, რომ სოციალისტურ ქვეყნებში სადღაც აგზავნიდი, მაგრამ კაპიტალისტურ ქვეყნებში წარმატებების მიღწევა და საერთოდ გაგზავნა ძალიან რთული იყო და ფიქრობ, რომ ამის საშუალებას აძლევდა ის, რომ ის ოფიციალურ ჟურნალში მუშაობდა და ეს ალბათ ამ გაგებით ახერხებდა ამ კომუნიკაციას, მაგრამ ამას ჭირდებოდა ძალიან დიდი შრომა და ძალიან მიზანმიმართულად მუშაობა და ის მას ახერხებდა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქართულ ფოტოგრაფიას რეალურად ესეც ალგი არავინ არ იცნობდა და ის ახერხებდა აი ამ ქართული ფოტოგრაფიის სახელის გატანას საზღვარგარეთ. პრიზების გარდა მისი აი მე ესეთი ძალიან ცნობილი ჟურნალი არსებობდა, ჩეხური ფოტორევიუ, რომელიც კვარტალური იყო და თუ არ ვცდები 61 წელს მან გააგზავნა მისი ერთ-ერთი ცნობილი ფოტოა ტკბილი ნესვი, ამ ფოტოჟურნალის კონკურსში გამარჯვდა. ეს ფოტოჟურნალი ძალიან მნიშვნელოვანი ჟურნალი იყო. ეს იყო რეალურად სოციალისტურ ქვეყნებში ერთადერთი წყარო, რომელითაც ეცნობოდნენ სოციალისტური ქვეყნის ფოტოგრაფები კარგ ფოტოგრაფიას. და აქ აგზავნის აი ამ ტკბილნეს და ეს ტკბილნესვე პირველ ადგილს თუ მეორე ადგილს იკავებს, მაგრამ პრინციპში მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ ჟურნალში დაიბეჭდა და რაღაცა პრემია მიიღო. და საინტერესო ის არის, რომ ეს ტკბილნესვე თუ კარგად დააკვირდებით, ან საინტერესო ნამუშევარია, შუა აზიაშია გადაღებული, ეტყობა, რომ აი შემთხვევით გადაღებულია. ეს არ არის წინასწარ მოფიქრებული კომპოზიცია, ეს არ არის, უბრალოდ მან დაინახა რაღაცა როგორ ჭრიდან ეს ნესვის გამყიდველი და მოასწრო კადრი. და კადრი არის გადღაბნილი. ესე შეიძლება ფერადი გამოსახულებაა და კადრი არის გადღაბნილი. და რეალურად თუ კარგად არ ერკვევი ფოტოგრაფიაში, შეიძლება ეს კადრი აიღო და მოისროლო სანაგვეში. იმიტომ რომ არის გადღაბნილი. მაგრამ ზუსტად გურამ თიკანაძე იმით არის მნიშვნელოვანი, რომ ის აზროვნებს ფოტოგრაფიულად ძალიან მაგრად და მან ის მიხვდა, რომ აი ეს ექსპრესიული კადრი, ძალიან ექსპრესიული კადრია. ეს კადრი, აი ეს გადღაბნილი კადრი შეიძლება იყოს ზუსტადაც რაღაცა ახალი ხედვის დასაწყისი, თუნდაც მის შემოქმედებაში. მეორე ესეთი კადრი არ არსებობს მასთან და ამას რომ ის ავტორი შეგნებულად ირჩევს და აგზავნის კონკურსზე, ეს ნიშნავს, რომ ის ძალიან სწორად უყურებს საკუთარ ფოტოგრაფიას. იმ მან იცის
საკუთარი ფოტოგრაფიის ფასი და აღწევს კიდეც მიზანს ეს ფოტო იქ ფასდება, ასე ვთქვათ და იღებს რაღაცა პრიზს. ის რომ კარგად ერკვევა ფოტოგრაფიაში და იცის ტენდენციები, ფოტოგრაფიული ტენდენციები ძალიან კარგად ჩანს მის ესე დავარქოთ ექსპერიმენტებში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ის აკეთებს რაღაცა თავის ფოტოგრაფიაში აკეთებს როგორ ქვია ამას რაღაცა ლინკები აქვს სხვის ფოტოგრაფიაზე, მაგალითად ერთი ცნობილი მისი ფოტოა ტალახზე თუ რაღაც იმაზე წყალზე გუბეზე როგორ ხტება ადამიანი, რა თქმა უნდა ამ ფოტოს დანახვისას ეგრევე კარტიე-ბრესონი გახსენდება, იმიტომ რომ მისი ცნობილი ფოტოა სან-ლაზარეს ვაგზალთან გადაღებული ფოტო, როგორ ხტება კაცი გუბეზე და ძალიან საინტერესოა კიდე ორი თუ სამი ფოტო არსებობს ზემოდან გადაღებული ქუჩაში, სადაც ჩრდილები ადამიანების მაგვიდა ჩრდილები უფრო ჩანს ვიდრე თვითონ ადამიანები და რა თქმა უნდა მას ნანახი ჰქონდა და ალბათ აინტერესებდა კონსტრუქციული ფოტოგრაფია, რომელიც იყო ბაუჰაუსში და რომელსაც აკეთებდა როჩენკო და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის რაღაცნაირად ამონ რაღაცა ციტატა როჩენკოს ციტატა და ძალიან საინტერესოა თვითონ თეპში გადაღებული ფოტოებიც, იმიტომ რომ ის ცდილობს, რომ თები აჩვენოს კონსტრუქციულად, მოდი კონსტრუქტივისტულად შეიძლება ასე ითქვას, რომ ძირა ხშირად იყენებს როგორც ჩანს შავ-თეთრი ფოტოგრაფიაში ფილტრს, წითელ ფილტრს, რომელიც ცას აგდებს მთლიანად და აშავებს და მაგალითად ერთი ფოტოა თეთრული გადაღებული არის თეთრული და ღრუბელი და რეალურად ეს არის მინიმალისტური ფოტოგრაფია. ეს არის აი კონსტრუქტივისტები აკეთებდნენ ესეთ ფოტოგრაფიას, რომ ცდილობდნენ, რომ ყველაფერი ზედმეტი ამოეგდოთ კადრიდან და ის ირჩევს აი ამ ერთ კონუსურ თას და ამორფულ ღრუბელს, თეთრს, ორივეს თეთრს, ერთი თოვლით არის დაფარული და ღრუბელი ისედაც თეთრია და ათავსებს მუქ ფონზე და ძალიან საინტერესო გამოსახულებას გაძლევს. რეალურად ეს გადის ფოტოგრაფიის საზღურებიდან და ის ხდება რაღაცა კონსტრუქტივისტი მხატვრის ნამუშევარით. ესეთი რამოდენიმეა თის თემაში. და რა თქმა უნდა, მის შემოქმედებაში ნაწილებად შეიძლება დავყოთ მისი ფოტოგრაფია. ერთი ნაწილი არის პორტრეტები, ცნობილი ადამიანების პორტრეტები და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ეს, რომ ისე როცა ეს ადამიანები გვერდზე არიან, სულ ფიქრობ, რომ ეს ადამიანები გვერდზე არიან და ვერ ხვდები მნიშვნელობას, რომ ისინი დასაფიქსირებელი არიან, რომ მე ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი პორტრეტი აქვს მაგალითად ოთარ ჭილაძის. კარგი პორტრეტი აქვს გრიშაშვილის და რომელიც ძალიან ადრეა გადაღებული, თუ არ ვცდები 56-ში იოსებ გრიშაშვილის პორტრეტი. მოკლედ დიდი სერია აქვს, ცნობილი ნონა გაფრინდაშვილის პორტრეტია ძალიან კარგი და დღევანდელი გადმოსახედიდან როცა რამდენი დრო გავიდა უკვე ეს არის ძალიან ძვირფასი მასალა იმისთვის, რომ ვიცოდეთ როგორ გამოიყურებდნენ ეს ადამიანები და როგორ ცხოვრობდნენ. იმიტომ რომ თქვათ ჯანსუღ ჩარკვიანი არის გადაღებული მთაში და მარტო იმას კი არ აჩვენებს, რომ ჯანსუღ ჩარკვიანი აჩვენებს, რომ როგორ ცხოვრობდა ჯანსუღ ჩარკვიანი, როგორ დადიოდა ეს მთაში და საერთოდ რა სიტუაცია იყო მაშინ 50-იანი წლების ბოლოს არსებობდა რაღაცა სხვანაირი ცხოვრების სტილი, მოდი ასე დავარქვა და სხვა ძროში ამ სტილს ერთ-ერთი იყო გურამ თიკანაძე, ნუ გურამ ჩეულიშვილთან და ერთად, რომელიც განსაზღვრავდნენ, ისინი განსაზღვრავდნენ სტილს ცხოვრებისას. და ძალიან კარგი სერიაა, რა თქმა უნდა, ბუნების, რომელზეც უკვე ველაპარაკეთ მთები, პეიზაჟები, გზები და საქართველო, რომელიც მაშინდელ საქართველოს აჩვენებს. ძალიან კარგი სერიაა, რომელიც არა მგონია რომ კარგად იყოს ალბომებში წარმოჩენილი, იმიტომ რომ ვერ დაიტევდა ალბომი ამდენს. თბილისის სერია და დღევანდელი გადმოსახედიდანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზუსტად აი 50-იანი წლების თბილისის ფოტოები დღეს რო შეადარო, მიხვდები როგორ სწრაფად იცვლება ქალაქი და მინდა რომ კიდევ დამამთავროთ იმით, რომ ძალიან საინტერესოა, რომ
ქართველი ფოტოგრაფები არ არიან განებივრებული არც საზოგადოება, მინდა გითხრათ, ფოტოგრაფების ალბომებით და გურამ თიკანაძე იყო ალბათ პირველი, ვისი ალბომიც გამოიცა. ის 63 წელს გარდაიცვალა მთიდან შხარადან ეშვებოდა და მოწყდა მთიდან და ტრაგიკულად გარდაიცვალა, ძალიან ახალგაზრდა, 30 წლისა იყო, მე მგონი. და 69 წელს გამოვიდა პირველი ალბომი, რომელშიც მისი ფოტოებია შესული. მერე 87 წელს მეორე ალბომი გამოვიდა, რომელსაც თავსდები პაატანაცვლიშვილი, ერთ-ერთი იყო პაატანაცვლიშვილი, ვინც რედაქტორობდა ამ მეორე ალბომს, სადაც უფრო მეტი ნამუშევარია შესული ვიდრე პირველ ალბომში. და ეს ძალიან საინტერესოა, რომ აი თქვა ფოტოგრაფის ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში არსებობს ფოტოგრაფის დამოუკიდებელი ალბომები. ეს არ არის ალბომი საქართველოსთვის, ეს არ არის ალბომი თბილისისთვის, ეს არ არის ალბომი რომელიმე თემატიკისთვის, ეს არის ავტორი ფოტოგრაფის ალბომები. უკვე 90-იანი წლების ბოლოს, თუ არ ვცდები, დიდი გამოფენა გაკეთდა გურამ თიკანაძეში და იქ არსებობს უკვე კარგი ხარისხი. ეს ახლა კარგი ხარისხს იმას გულისხმობ, რომ საბჭოთა დროს არ იყო ესეთი ტიპოგრაფია და ამიტომ ის პირველი ორი ალბომი ცოტა მოიკოჭლებს თავისი ხარისხით, თუმცა იმ პერიოდისთვის უმაღლეს ხარისხით არის დაბეჭდილი. და უკვე 90-იანი წლების ბოლოს უკვე სხვანაირი დრო მოვიდა, უკვე დამოუკიდებელი საქართველოა და გამოფენასთან დაკავშირებით უკვე კარგი ხარისხის კატალოგი შეიძლება დავარქვათ გამოვიდა. და მე კიდე უფრო დიდი გამოფენა გაკეთდა, თუ არ ვცდები, ტიბისი გალერეაში, ქედი კორძახიამ გააკეთა და იქ მოხდა ნამუშევრების თავიდან დაბეჭდა ბევრი ნამუშევრის გამოფენა და იქაც პათუარტები პატარა კატალოგი გამოიცა. ეს არის ძალიან კარგი. და კიდე არსებობდა ღიაბარათების გურამ თიკანაძის ღიაბარათები საბჭოთა დროს გამოცემული და ძალიან მიხარია, რომ მაქვს ეს ღიაბარათები ბუკინისტურში შევიძინე. იქაც ხარისხი, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა, უკეთესი ხარისხი ყოფილიყო, მაგრამ აი ეს ძალიან საინტერესოა, როცა ერთი ავტორის ფოტოგრაფიით გაკეთდა ამდენი ალბომი, რომელიც შეიძლება უკეთესად აჩვენებს იმ პერიოდის საქართველოს, ვიდრე კონკრეტულად გამიზნულად გაკეთებული, აი რაღაცა საბჭოთა ალბომებიც არსებობდა. საბჭოთა საქართველოს 70 წლის თავი, ან 50 წლის თავი, 1000 ჯერ ჯობია და უფრო ნათლად აჩვენებს, რა თქმა უნდა, საქართველოს.